ზე ვუბრუნდებით დღის მთავარ თემას სტუმართან ერთად პაატა ზაქარიაშვილი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. სალამშვიდობებია ბატონ პაატა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს პრემიერმა სიმშვიდისკენ მოუწოდა საზოგადოებას, მოსახლეობას და ეს განცხადება გააკეთა: ვიცით კარგად რა უნდა გავაკეთოთ. რა არის ეს, რაც იცის მთავრობამ, რომ ყველაზე კარგად უნდა გააკეთდეს და რა შედეგზეა გათვლილი? მოგესალმებით, ნამდვილად ჩვენ გვაქვს ჟელობა მთავრობაში, არის სერიოზული გამოწვევა, ბუნებრივია, მაგრამ მართლა კარგად ვიცით, რა უნდა გავაკეთოთ, ვინაიდან ამ პროვოკაციულ ნაბიჯს, რაც გადმოდგა რუსეთმა, ბუნებრივია რაღაც გარკვეული მიზანი გააჩნია. მთავარია განსაზღვროთ, რა მიზანია ეს. და ეს მიზანი სწორედ არის ის, რომ სწორედ ოლიმპიადის წინ, ის როგორც სხვა მნიშვნელოვანი პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი მოვლენების წინ, რუსეთი ცდილობს საქართველოში დაძაბოს ვითარება, გამოიყენოს რა ხშირ შემთხვევაში მიამიტი საზოგადოებრივი წარმომადგენლები, რომ ხშირად სწორედაც რომ რუსულ წესქვილზე ასხავენ წყალს და ქმნიან იმ პრობლემას, რაც რუსეთს აწყობს, რომ სოფლოს აჩვენოს, რომ საქართველოში არ არის, არის არამდგრადობა, სიტყვაზე ამ მიმართულ რაღაცები ხდება. რომელ საზოგადოების რა ნაწილზე საუბრობთ და რა სიტუაციაა? არ მაგის შეშობა არის, საზოგადო ნებისმიერ საზოგადოებაში არსებობს მეტნაკლებად ემოციური და მეტნაკლებად პრაგმატური ნაწილები. ამაში მნიშვნელობა ჩვენი საზოგადოების ნაწილია ყველა და მე ყველას პატივს ვცემ, მაგრამ გარკვეული ნაწილი უფრო ემოციურად უდგება ხოლმე სამართლიანად და ემათი მესმის. ნამდვილად არ სასაყვედუროს არ ლაპარაკო, ლაპარაკო იმას, რომ ემოციური ნაწილი უფრო ვიდრე დაფიქტება რასანა საქმე, აკეთებს ემოციურ განცხადებას. ჩვენებრივი ამბავი ნებისმიერ ეპოქაში ხდებოდა ეს რაღაცა, ჩვენ გასაკუთრებულები არა ვართ. ასე ხდებოდა ასოცირების ხელშეკრულების წინ, მართლმხრივ ასე ხდებოდა საპრეზიდენტო არჩევნების წინ, ასე ხდებოდა ოლიმპიადის წინ. რათა რუსეთმა სოფლიო შეატყობინოს, რომ ხედავთ რა სახელმწიფოს რა გაქვს საქმე, როგორ შეიძლება სახელმწიფო შტარდებოს ან ასოცირებული ხელშეკრულებები, ან ენდოთ არჩევნების შედეგებს ხელშეკრულების შეცვლაზე, ან ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოაწეროთ. მით უმეტეს ეს ქვეშ დააყენა თითქოს და ნავთოსადენის მიმართულება, რაც გამორიცხულად აბსურდულია. მაგრამ ლაპარაკი ხო წავიდა, ლაპარაკი ხო დაიწყო. ანუ ჩვენ მთავრობა არ წამოგებულა რუსულან პროვოკაციას და თავ სწორედ ამას მეტახები მე ბატონ პრემიერ-მინისტრს. ჩვენ ამას არ არის ეს, რა უნდა გავაკეთოთ, რასაც ამბობთ, ჩვენ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ის გავაკეთოთ, ჩვენ არ უნდა დავაკეთოთ პროვოკაციას და სოფლიოს ვაჩვენოთ, რომ საქართველო მდგრადი ასოს თავის ყველა ვალდებულებას, როგორც ოლიმპიადის მიმართულებით, ისე ნავთოსადენების დაცვით, ისე რომ ყველა ეს ვალდებულება, რასაც უნდა ეჭვი შეიტანოს რუსეთმა, ეს ვალდებულების შესრულებადია და რუსეთს ბოლო სამი წელს განმავლობაში თუ დააკვირდებით, გარდა მართლმხრივთებისა და ბანერების იქათაკეთ გადატანისა, სხვა არაფერი არ დარჩენია. ჩვენ სამი წელს განმავლობაში ერთი ადამიანი და კუპია, ერთი ადამიანი დემლათ ყოლია, ერთი სოფელი და ერთი ქალაქი დაგვიკარგია. მეც ყველა მართლმხრივთებისა და ბანერების გადმოტანით ამ ლოგიკას თუ გავყვებით, იმიტომ რომ პერიოდულად ეს ბანერი აქეთ-აქეთ მოიწევს, უფრო და უფრო და შეიძლება ერთ შენიერ დღეს ვნახოთ ეს ბანერი ცენტრალურ მაგისტრალზე, ან უფრო აქეთ კიდევ. ამ შემთხვევაშიც უნდა ვთქვათ, რომ პროვოკაციების გამო დავიყოთ გაცული თუ როგორ უნდა მოვიქცეთ? არა, თქო, უნდა ამაზეა. და მაგაშია საქმე, რომ როცა ლაპარაკობ თავრობა მიწის ასაკეთებს, აპკაფიოთ ხო და სწორედ იმ პოლიტიკას, იმ თქვათ ასე ლოგიკას, რასაც რუსეთი ახორციელებს. რუსეთი ახორციელებს ყველაფერს იმას, რაც თავიზოზე ნაციონალურმა მოძრობამ დაუტოვა კანონით ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. იქ არის ძალიან კაფიო ჩანაწერი. არა ის, რომ ოკუპირებული ტერიტორია არის სამხრეთ ოსეთი რაღაც ჰიპოთეტური, ან დაოკუპირებული ტერიტორია სამაჩაბლო. არის პირდაპირ წერია, რომ ოკუპირებული ტერიტორია არის ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორია, გაუქმებული. ანუ თქვენ რუსებო, იყო შეტყობინება, რომ თქვენ გაქვთ უფლება, თქვენ გაგნიჭოთ უფლებას, იყოთ ოკუპანტები საკმაოდ ფართე ტერიტორიაზე, შემოუსვასრო პირდაპირ. მთელი უბედურება ისაა, რომ რასაც დღეს რუსეთი ახორციელებს, აი ამ ტერიტორიაზე ხორციელდება და ჩვენ ვიღაცა ჩვენსკენ თიცი ჩვევს. ან და ისრებს ჩვენსკენ, ქვია, წარმოაჩენს, როგორც მაგალითად ზოგიერთი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. მაშინ შევახსენოთ მათ, რომ საიდან მოდის ეს უბედურება? მართლაც ეს ყველაფერი მოდის არა ეხლა, არამედ 2008 წლიდან, როცა ყველაფერი ეს დაიწყო და შესაბამისად თუ მე შეგახსენებთ პერევის ამბავს, გახსოვთ პერევის ამბავს იყო, ხო, პერიპეტი. რატო გავიდა პერევიდან რუსეთი? იმიტომ რომ პერევი არითვლებოდა სამხრეთ ოსეთის, ქვია, ტერიტორიად და ჭირდებოდა პერევი, ვიდრე ხარზმანი და ეს იყო სინაგური, იყო ორი სოფელი უკვე ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მათ ჭირდებოდათ, ქვია, ხიდი და პერევს იყენებდნენ. როგორც კი მათ ეს საკითხი მოაგვარდა, ხიდი აღარ ჭირდებოდეთ, გავიდნენ პერევიდან. ანუ მათი ამორალური ლოგიკა არის ის, რომ ისინი მიფარავენ, ისინი თუმცა პერევში იმავე დღეს ბოლოს დაბრუნდნენ რუსები, ჩვენ გვახსოვს ხო ეს მოვლენები, დიდი გავიდნენ საღამოს. არ ჩავიტანე პერევში, ნახეთ. ახო და ეხლა რა ხდება ამ წუთში? ანუ მან ის მათ დატოვეს პერევს აბოლოჯა, დაბრუნდნენ, იმიტომ რომ ამ თელამბები იყო, გახსოვთ ალბათ სააკაშვილის განცხადებები, პატრიარქის თხოვნა იყო ამან სააკაშვილმა პატრიარქი გაბრაზა პატრიარქის განცხადებაზე, ამიტომ ისეთ აღწევები გააკეთა, რამაც გამოიწვია რუსების დაბრუნება. აგეს უკვე ჩაბარდა ისტორიას, იმიტომ საბოლოჯავში დღეს პერევი არის, სა თქმა უნდა, ჩვენ იურისდიქციის ქვეშ. ლაპარაკი ამაზე არაა, ლაპარაკი არის იმაზე, რომ საქართველოს წინასწარვე დაუთმო რუსეთს, მთელი ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორია, მაშინ როცა იურისდიქცია ვრცელდებოდა ოკუპაციის
საიზოლაციო და იგივე თქვათ ასე სეპარატისტულ ლიდერს ცვლდება სულ რამოდენიმე ქალაქს. ეს იყო ცხინვალი, ეს იყო ჯავა და დანარჩენ ტერიტორიებს აკონტროლებდა ძირთადად საქართველოს ძალები, ხელისუფლება. ანუ შესაბამისად ჩვენთვის მიუღებელია ჩვენს კეთითების გამოშორება, როცა მათწოდებებს ელაპარაკობთ, მათწოდებების გამოსწორებაზეა ლაპარაკი. ანუ განცხადებებს მის ჩვენ თქოს ბოლო დრო თავრობის წევრების ბოლო დროინდელ განცხადებებს მინდა აუცილებლად შევეხო. რიგი განცხადებები ასეთი იყო, რომ არაფერი ახალი არ ხდება. ბევრის მათ შორის განსაკუთრებით ადგილობრივი მოსახლეობის გაღიზიანება გამოიწვია ასეთი სტილის განცხადება. ხომ არ ფიქრობთ, რომ ფრთხილზე უფრო მეტად გაუგებარია ასეთი გზავნილები მოსახლეობის მიმართ? პრაქტიკულად ბოლო 3 წელია რუსეთი მხოლოდ ერთი და იმავე პროვოკაციებზე არის აგებული. სხვა ვერაფერს არ აკეთებს. ძალიან მოკლე მიმოხილვა. კვიპროსი 40 წელია კონფლიქტია და შუა დღემდე თურქებსა და ბერძნებს შორის დგანან სამშვიდობო ძალები. კოსოვოში სერბებსა და ალბანელებს შორის ევროკავშირის სამშვიდობო ძალები დგას. ყარაბაღში სამშვიდობო ძალები არ დგას. და ყოყვირ არ გავა თქვენ კარგად იცით, რომ არ მოვიდეს ინფორმაცია ადამიანები იღუპებიან. ჩვენთან სამშვიდობო ძალები არ დგას და მართლაც გვა გამოწვევები. გამოწვევები არა ადამიანების ხოცვა, არამედ გამოწვევები არის სწორედ რაც რომ თქვი ათეულობით ადამიანის ჩვენი მოქალაქეების პრობლემების შექმნა მეურნეობაში. ძალიან მნიშვნელოვანია. სასახად მნიშვნელოვანია, მაგრამ მოდით რა ხალხო, ვისაც კონფლიქტები გვესმის, ვნახოთ რა შედეგები გვაქვს ჩვენ და რა შედეგებია სხვაგან და რომ ეს საკმაოდ სერიოზულ შრომით მოიპოვება და რაკი ომი არ არის, ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგად დაა. ომის ატომ პატა. დღეს ჩვენ ნახეთ და ამ დღეებში აქციები იმართება ამ ზოლის გასწრივ. დღეს ნახეთ, რომ ბანერი ჟურნალისტები იმყოფებოდნენ იქ, მოხსნეს ეს ბანერი, განადგურეს ეს ბანერი. რამდენად მობილიზებულები არიან სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლები, რომ ასეთი სახის აქციებში რაიმე სხვა პროვოკაცია არ მოხდეს და ეს გარკვეულ დესტაბილიზაციაში არ გადაიზარდოს? სწორედ ამას გულისხმობდით ემოციურ აქციებში? რა თქმა უნდა, ბუნებრივია, იმიტომ რომ ხა მე ომის მონაწილე ვარ და ის თაობა, რომელიც ომის მონაწილეა, დღეს ამ ქვია, კარგად იცის რა არის ომი. ჩვენ სამი ომი გადავიტანეთ სერიოზული. ცხინვალში, სოხუმში და კიდევ ერთხელ ცხინვალში. ანუ შესაბამისად ძალიან გაუთავამდებით რუსეთის აგრესიას და ნუგონია რომ ყველაფერი ბანერის მოცილებით შეიძლება ომი მოიგო. ესე არა, ახალგაზრდები არიან, ომი არიციან რა არის, არ საკაშლო მარიცო და ომი და მიიღო 2008 წელი, ამიტომ ძალიან სიფრთხილეა საჭირო. მადლობა ხმებს, დღეს შედარებით შვიდა ჩაიარა აი ამ მოვლენება, მაგრამ მე მაინც მოუწოდებ ყველას პირველში გაითვალისწინონ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები, იმიტომ რომ ესენი მიდიან და ბრუნდებიან თბილისში, ადგილობრივი რჩებიან იქა და მათ ზუგზე გადადის შემდეგ ყველაფერი. ამიტომ მშვიდობიანი აქციები მისასალმებელია, საჭირო და აუცილებელია, მაგრამ თუ ჩვენ გავთვლით კარგად მოქმედებებმა რა შეიძლება მოიტაროს, მაშინ ჯობია რომ რუსეთის წისქვილს წყალი არ დავასხათ. საქმე ის არის, რომ რუსეთს ჭირდება სწორედ ესეთ რეაქცია. სწორედ მას ჭირდება აჩვენოს სოფლიოს თუ როგორ ხდება ესკალაცია კონფლიქტისა ადგილებზე. ძალიან დიდი მადლობა ოლიმპიადის კონტექსტში. დიდი მადლობა თქვენ. ატა ზაქარიაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.